ჩართულია ალბათ საქმიანად ადამიანებს მიმოწოდოთ ის ინფორმაცია, რაც საქმიან დილას ეთერში გადაიცემოდა ხოლმე ბიზნესზე და საქმეზე. თუმცა ნაწილობრივ ამ პროცესებსაც უკავშირდება, რაც ახლა ხდება, მათ შორის იყო განცხადება სოციალურ ქსელში ალტერსოქსის დამფუძნებელისგან, სადაც ის აღწერს, რომ საკურიერო კომპანია პორშეს წინდები გააგზავნა შვეიცარიაში, ბენში, ოფიციალურ ცენტრში და როგორც ის წერს, ვინმეს რომ ეთქვა, რომ ალტერსოქსი და პორშეს ლოგოები ერთ სივრცეში გადაიკეთებოდა, ალბათ ათივე თითით დავცინებდიო, ნუ ამბიციები კი გვაქვს, მაგრამ მაინც და ამ კანონით ეს ჩვენი გასაცდობრივი ქვეყანა აბსოლუტურად ჩამოშორდება განვითარებას ევროპას და ესეთი შესაძლებლობები აღარ გვექნება, დაწერა რეზი ვესელაშვილმა ალტერსოქსის თანადამფუძნებელმა, რომელიც შემოგვიერთდა სტუდიაში. რეზი, მოგესალმებით. გილოცავთ პირველ რიგში ამ წარმატებას და ამ ამბავზე BMG-ს მკითხველს ჰქონდა ინფორმაცია, როცა პირველად ეს კოლაბორაციასთან დაკავშირებით თქვენ გავრცელეთ ინფორმაცია, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ ამ ამბავზე ისეთ კონტექსტში ვერ ვსაუბრობთ, როგორც შეიძლება გვესაუბრა, მაგრამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის და თქვენი პოზიცია და თქვენი სტატუსი შეიცავდა მათ შორის იმ შეფასებებს, რომელიც ამ მომენტიდან გამომდინარე არის. სად ხედავთ პრობლემას და როგორ ხედავთ იმ პრობლემას, რომელიც შესაძლოა ასეთი კოლაბორაციების მათ შორის საფრთხის შემცველი აღმოჩნდეს? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ალტერსოქსს ახლა უკვე მე-7 წელი უსრულდება, რაც არსებობს და ჩვენთან ერთად ძალიან ბევრი პატარა ბრენდი დაიბადა იმ პერიოდში და ჩვენი ალბათ ყველაზე მთავარი მიზანი, გარდა იმისა, რომ საქართველოში თქვათ ვიყოთ წარმატებული ბიზნესები, არის ის, რომ თქვათ გავიდეთ ევროპის მასშტაბით ექსპორტზე, ვითანაშრომოთ სხვადასხვა ევროპულ ქვეყანასთან, პარტნიორთან და ასე შემდეგ. თუ საქართველო როგორც ასეთი რაღაცნაირად ჩამოშორდება ამ ევროპულ სივრცეს, რასაც განაპირობებს, რაც აუცილებლად მოხდება, როდესაც ყველა ჩვენი პარტნიორი დასავლეთიდან გვეუბნება, რომ ეს კანონი იქნება შემაფერხებელი თქვენს ევროპულ გზაზე, ეს კანონი იქნება შემაფერხებელი თქვენ თუ გინდათ ევროკავშირში გაწევრიანდეთ, ყველა მას გვეუბნება, მაგრამ მაინც ეს რქები დაწვევიან და უნდათ ამ კანონის მიღება. თუ ჩვენ ჩამოვშორდით ამ სივრცეს, უბრალოდ აღარავის აღარ მოუნდება ჩვენთან თანამშრომლობა, მაგალითად გუშინ ადამიანის შემხვდა და შვეიცარიელები ეს როგორც ასეთ ამბობენ, რომ ეს კანონი თუ იქნება აბსოლუტურად ყველა ბიზნესი თუ ინვესტიცია და შემდეგ აბსოლუტურად ყველაფერი გავა საქართველოდან. ანუ ჩვენ დავრჩებით იზოლირებული და იზოლირებული რომ დავრჩებით, მე მოგვიწევს ესე ვთქვათ, ანუ მაგ წავა რომ და მოგვიწევს რუსეთთან ყოფნა, რუსეთთან თანამშრომლობა და ასე შემდეგ. სადაც ჩვენ ძალიან არ გვინდა. ხო, და ეს არ იქნება არავისთვის კარგი, არა მხოლოდ თქვათ არასამთავრობო ორგანიზაციებისათვის, როგორც გვთავაზობენ ინფორმაციას, რომ მათ გამჭვირვალებას შეუწყობს ხელს, ეს იქნება სერიოზული პრობლემა ბიზნესებისთვისაც, მოქალაქეებისთვისაც, იმ ადამიანებისთვის, ვინც სხვადასხვა სიკეთეებს იღებდნენ ამ პროცესში. ამ კოლაბორაციაზეც მინდა რომ მოყვეთ ყველაფრის მიუხედავად, როგორ შედგა ეს თანამშრომლობა, როგორ დაგეკავშირდნენ და რა თანამშრომლობას და რა ტიპის თანამშრომლობას ზეარსაუბრ? აი ამ ძიმე ფონზე ახლა ალტერსოქსი და წინდებზე რო საუბრობ, ცოტა მიმძიმს გუშინდელი წინდელი აქციების მერე. მაგრამ კარგი მაგალითები მათ შორის იმის, როგორი გვინდა რომ იყოს ამ ქვეყანაში ბიზნესის განვითარება, ალბათ მნიშვნელოვანია. ჩვენ დაახლოებით 10-მდე ქვეყანაში გაგვაქვს ექსპორტზე, ძირითადად ევროპის ქვეყნებში, მათ შორის გერმანიაში, ესპანეთში, საფრანგეთში, ბრიტანეთში, ამერიკაში და ასე შემდეგ. რამდენიმე წელია უკვე შვეიცარიაში ყავს ერთი პარტნიორი, ერთ-ერთ რეგიონში, რომელსაც ქვია ჟუღა. და იქ ვამზადებთ ხოლმე მაგათვის წინდებს, შემდეგ მაგათგან გაიგეს ხოლმე იმათაც დაუმზადეთ, რაც მეღვინეობა იყო და შემდეგ ესე ნაცნობობით პორშეს ცენტრი თვითონ გამოგვეხმაურა და გვითხრეს პირდაპირ, რომ ჩვენთვის პრიორიტეტული არის სწორედ თქვენაი პატარა ბიზნესს დაუკვეთოთ წინდები და ესეთი პორშეს წინდები დაუმზადეთ, რომელიც უკვე გავგზავნეთ შვეიცარიაში. მისი გაყიდვა შეუძლია მხოლოდ პორშეს? კი ბატონო, ეს არის ექსკლუზიურად კორპორატული შეკვეთა ბერნიდან, რომელიც დედაქალაქ შვეიცარიის დედაქალაქად მოიზრდება, ეს არის პორშეს ოფიციალური წარმომადგენლობა და მაგათმა დაგუკვეთეს, თავიანთი დიზაინი გამოგზავნეს, ჩვენ ეს თქვათ დაუმზადეთ, რაც ჩვენი შესწორებები შევიტანეთ და ახლა საბოლოოში აღმოჩნდა, რომ პორშეს და ალტერსოქსის ლოგო არის რაღაც ერთ სივრცეში. რა მოცულობის იყო ეს შეკვეთა? 600 წყვილი გავაგზავნეთ პირველ ეტაპზე, სავარაუდოდ ამას საჩუქრებად დაარიგებენ თავიანთი თქვათ ერთგული მომხმარებლებისთვის.
და სამომავლოდ კიდე გვაქვს იმედი, იმიტომ რომ რაც როგორც წესი ერთხელ მარტო არ ამირა რო კუკვეთავს, რამდენიმე ჯერ კუკვეთავ ახლობე და ნახოთ თბილისის პორშეს ცენტრში თუ გამოჩნდება, მაგრამ შემდეგ ალტერსოქსის დამზადებული წინდები, რომელიც პორშეს სათაოფისთან შეიძლება განაწილოს, მათ შორის პორშეს მომხმარებლებისათვის თბილისში და ერთგული მომხმარებლებისათვის. აი როგორ დგება ასეთი კომუნიკაცია, თქვენ აღნიშნეთ რომ ერთ კომპანიასთან თანამშრომლობთ, მე ნაცნობობით სხვებისთვის ხდება ინფორმაციის გადამწვევა, მაგრამ ალბათ მაინც თქვენთან კომუნიკაციას იყო გარკვეული კითხვები და კომუნიკაცია, თქვათ, როგორ მოხდებოდა მიწოდება, რა ინტერესებთ ხოლმე თქვენს პარტნიორებს დასავლეთიდან, როცა ალტერსოქსთან ხდება ასეთი შეკვეთების გაცემა. ძირითადად აინტერესებთ, ესე თქვათ, როგორ ხდება ამ წიტების გაკეთება, თქვათ, რა სტანდარტებს თუ აკმაყოფილებთ, თქვათ, ფასი, მიწოდების პირობები, ვადები და ასე შემდეგ, თქვათ, დიზაინის გაკეთება როგორ ხდება, ამ პირობებზე როდესაც თანხდებით ხოლმე, ძირითადად ელფოსტის საშუალებით ხდება, ანუ მეილებით ხდება კომუნიკაცია და მეორე უკვე, თქვათ, ნიმუშებს ამზადებთ, უგზავნით მათ ფოტოებს, გვიდასტურებენ, შემდეგ რაოდენობაში ვქსოვთ და რამდენი ადამიანია დღეს დასაქმებული და რამდენი ადამიანი აკეთებს ამ ყველაფერს? ესე იგი, ალტერსოქსში ხარ არის ამჟამად 20-მდე ადამიანი დასაქმებული. და ეს ამ შეგულთმობა როგორც მენეჯმენტი, ასევე გაყიდვები და ეს ადამიანები, ვინც უშუალოდ არიან წინდების დამზადების პროცესში? წინდების დამზადება ხდება თბილისში, ჩვენ პარტნიორ ქარხანაში. ჩვენი ქარხანა ამჟამად დროებით არის გაჩერებული, პატარა ქარხანა გავაკეთეთ რამდენიმე წლის წინ. ეს ადამიანები ძირითადად არის, ეს ვთქვათ, მენეჯმენტი, ბეკ ოფისი და გაყიდვები და ბუღალტერი. კი ბატონო, რამდენი ადგილი არის დღეს თბილისში წარმოადგენლობა? თქვენ ეტაპობრივ დაიწყეთ ამ 7 წლის განმავლობაში ეგზოტიკური კუნძულების საშუალებით სხვადასხვა მოლებში თქვენი პროდუქციის გაყიდვა ონლაინაც შესაძლებელი არის, ამ ყველაფრის ნახვა. დღეს რა მოცვა გაქვთ? ესე იგი, 6 ფილიალი გვაქვს ახლა თბილისში, 1 ფილიალი გვაქვს ბათუმში, პარტნიორი გვაქვს ქუთაისში, ასევე ვენდინგ მანქანა დგას თბილისის აეროპორტში. ვიყიდებით როგორც ვოლტზე, ასევე სხვადასხვა თითქმის ყველა თავარ e-commerce პლატფორმაზე online. ფაქტიურად მთელი, ასე ვთქვათ, საქართველოს მეტნაკლებად მოცული გვაქვს და ჩვენ თორაც, ასე ვთქვათ, პოსტით ვაგზავნეთ ნებისმიერ წერტილში საქართველოს, სადაც მიაქვს პოსტას. დაუსაურ კითხვა, მაგრამ დათრული გაქვს სულ რამდენი დიზაინი შექმნა ალტერსოქსმა? დაახლოებით 200-მდე დიზაინი გვაქვს შექმნილი. უბრალოდ, ну, რაღაცა დიზაინები მე ამ გვაქვს ხოლმე წარმოებიდან, რაღაც ახლებს ვატარებთ, მაგრამ აი დაახლოებით კორონას 2020-2021-ში ცოტა შეფერხება ჰქონდა, მაგრამ ახლა ისევ აქტიურად გამოგზავნებთ ახალი დიზაინების დამატებას. დამატებას გისურვებთ და ვისურვებდი, რომ ახალ თანამშრომლებზე, ახალ კოლაბორაციებზე უფრო უკეთესი გარემოს გათვალისწინებით ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს და ამ კითხვებს ინფორმაცია. მადლობა იმისთვის, რომ ამ ყველაფრის მიუხედავად დღეს მოხვედით საქმეებას ეთერში და წარმატებები რეზი ბესილაშვილს, ალტერსოქსის თანადამფუძნებელი, გვსტუმრობდა საქმიან დილას ეთერში.